მოგესალმებით. საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ ყველაზე აზარტულ ლიტერატურულ შოუს წიგნების თარო. მე მისი წამყვანი სანდრო ლორთქიფანიძე ვარ, ხოლო დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრადაა მწერალი პაატა ქურდაძე. ხოთ. მადლობთ მოგზაურობისთვის. მოგზაურობისთვის. დღეს ჩვენი მე-19-მე-16 ფინალია და გუნდები ძალიან რთულ, დაძაბულ და საინტერესო თამაშს გვპირდებიან, ამიტომ ნება-მომეცი წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი თამაშის მონაწილეები. ჩემგან ხელმარცხნივ თბილისის 51 საჯარო სკოლა. რუსა, მერი და თორნიკე. და ჩემგან ხელმარჯვნივ თქვენთვის წინა სეზონიდან უკვე ნაცნობი სახეები, ხობის მეორე საჯარო სკოლა, ცოტნე, ბაკური და ცოტნე. ბრძოლა ნამდვილად იქნება დარწმუნებული ვარ, ამიტომ გაგამხნევებთ და გეტყვით, რომ თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი მიიღებს სპეციალურ საჩუქრებს წიგნების თაროსგან, თუმცა გეტყვით იმასაც, რომ ცხადია, მხოლოდ გამარჯვებული გუნდი გადავა მერვედფინალში, გააგრძელებს ასპარეზობას თავარი პრიზის მოსაპოვებლად, რომელიც გახლავთ კემბრიჯის საზაფხულო სკოლა და ამ პრიზისთვის ნამდვილად ღირს ბრძოლა დამეთანხმებით, ხომ ასეა. მოდი, თამაშის წესებსაც გეტყვით, ძალიან სწრაფად. ჩვენ თამაში შედგება 7 ძირითადი რაუნდისგან და ბლიც ტურისგან. თითოეული ძირითადი რაუნდი ფასდება 3-ქულიანი სისტემით. თუ შეკითხვისთანავე გამოიცნობთ, მას მიიღებთ 3 ქულას, თუ დაგჭირდებათ 30 წამი დამატებითი, რომ მიიღებთ 2 ქულას და ამის შემდეგ თუ სწორად გამოიყენებთ ჩვენი ძვირფასი სტუმრის მინიშნებას, მიიღებთ 1 ქულას. ასევე ჩვენი სტუმარი თავადაც დაუსვამს ერთ-ერთ შეკითხვას. თქვენს გულშემატკივარს ერთ-ერთ რაუნდში და მნიშვნელოვანი იქნება გულშემატკივრის აქტივობა, რომ დამატებითი ქულები შეგძინოთ თქვენ. რაც შეეხება ბლიც ტურს, ერთი თქვენგანი დარჩება ბლიცის სათამაშოდ და უნდა შეეცადოს 1 წუთის განმავლობაში, რაც შეიძლება მეტ შეკითხვას გასცეს სწორად პასუხი, იმიტომ რომ თითოეული სწორი პასუხი ბლიც ტურში ფასდება 1 ქულით. ასევე არის სხვადასხვა საინტერესო რაუნდები, ახალი ფორმატი და ასე შემდეგ. ამას თამაშთან ერთად გავივლით და ვნახავთ ამ ყველაფერს. მზად ხართ, ხო? თამაშის დასაწყებად როგორც გატყობთ, გული არ გითმენთ. კარგით. მაშინ დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. პირველი რაუნდი. ნაწარმოები. წიგნი, რომელიც უნდა გამოიცნოთ, ამ ცნობილი ამერიკელი ნობელიანტი მწერლის შემოქმედებაში გამორჩეულია. მნიშვნელოვანია, რომ ნაწარმოებში მოქმედება დიდი დეპრესიის პერიოდის კალიფორნიაში ხდება. და ის მოვლენებია ასახული, რომლებიც ამ დროის უცვლელ ნიშნად იქცა. კერძოდ, რასიზმი, მარტოობა და ბრძოლა პირადი თავისუფლებისთვის. ავტორი გვიჩვენებს ადამიანების ხვედრს რთულ, დაუნდობელ და წინააღმდეგობებით ახსავსე სამყაროში. ნაწარმოების მიხედვით არაერთხელ დაიდგა სპექტაკლი ბროდვეიზე. ჰოლივუდში კი 3 კინოფილმი გადაიღეს. მათგან ყველაზე პოპულარულია 1992 წლის ეკრანიზაცია, სადაც მთავარი პერსონაჟის ლენი სმოლის როლს ჯონ მალკოვიჩი ასრულებს. ნაწარმოების სათაურში ადამიანებთან ერთად ხვდება ცხოველი, რომელსაც როგორც წესი დაუნდობლად ებრძვიან დიასახლისები. ვერსია არ ჩანს, 30 წამი დამატებითი დრო. გარისკა 51 საჯარო სკოლამ საინტერესოა, რა იქნება პასუხი? დიახ, ნობელიანტი მწერალი, ფიქრობ არის საუბარი ფოლკნერზე და ეს წიგნი არის ხმაური და მძვინვარება ჩემი აზრით. ხმაური და მძვინვარება? დიახ. და რაღაც ცხოველიაო, ნახსენებიო? კი, თაგვი არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რაღაც ცხოველი არის მგონი ნახსენები იმ წიგნში. კარგია, რომ ესე სწრაფად გარისკეთ, გადადგით პირველი ნაბიჯი, უბრალოდ მოდით ეს ყველაფერი დაგეხმაროთ ახლა ნერვიულობის გადალახვაში, ეს არ არის სწორი პასუხი. ამიტომ 25 წამი არის დარჩენილი და იფიქრეთ. ბიჭებო. ის ხარ დაგვესა ადამიანებზე. ოჰო, იეგა. მე მგონი წეგანაც მე დაგასწროთ, ხო, როგორც აპირებთ. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის თაგვებსა და ადამიანებზე.
თაგვებსა და ადამიანებს. რა აპლოდისმენტებია ეს რა ხდება? თქვენს ესე ფიქრობთ ყველანი? სტეინბეკი ცნობელიანტია გვინდა, არ გვინდა და ეს სწორი პასებია რა. 2-0 ხდება ანგარიში, გაიჭრა წინ ხობის მეორე საჯარო სკოლა 2-0 ანგარიშით. მშვენიერი დასაწყისია, რისკიანი, საინტერესო. რას ფიქრობთ ბატონო პაატა? მე მგონი ესევე რისკიანად გაგრძელდება თამაში. კი, ძალიან საინტერესო იყო. საინტერესო ის არის, რომ თითქოს გაიყვეს რაღაცა ერთმა. ხო. სახელი გამოიცნო მეორემ. კი, მაგრამ ფულა ჩაითვალა მხოლოდ გამოცნობს. კარგით. დაგუნებული ვარ, იცოდნენ უბრალოდ არ გავხსენე. კი, მეც ასე ვფიქრობ. მადლობთ, მზად ხართ თამაშის გასაგრძელებლად. ნამდვილად. მეორე რაუნდი. პერსონაჟი. თქვენ უნდა დაასახელოთ პერსონაჟი, რომელიც ყველა მიცის, ვისაც საბავშვო წიგნების კითხვა უყვარს. აღსანიშნავია, რომ მისი გვარი ჩვენთვის უცნობია, მაგრამ ალბათ არც რატო? ნუთუ? განა? ვაითუ? გისმენ? რავი, პეპი მგონია. პეპი. არ ვიცით პეპის გვარი? არა, მე არ ვიცი. და არც სჭირდება? არა. პეპი გზელით წინდა. ხობის მეორე საჯარო სკოლა ისევე თამაშობს როგორც წინა სეზონში, ძალიან რისკიანად, მაგრამ ამჯერად არ გაგიმართლა რისკმა. სოწმე, ეს არ არის სწორი პასუხი, ამიტომ შვიდად ყურადღებით შეგიძლიათ მოისმინოთ შეკითხვა ბოლომდე. გავაგრძელოთ. მოკლედ, როგორც გითხარით, გვარი ჩვენთვის უცნობია, მაგრამ ალბათ არც სჭირდება. რადგან ძნელი წარმოსადგენია არსებობდეს ქვეყნად ამ სახელის მქონე მეორე ადამიანი. ის სულ ახალ ოინებს იგონებს. თუმცა მოითხოვს, რომ სერიოზულად აღიქვან. მისი ამბავი ჩვენთვის ცნობილი ხდება მას შემდეგ, რაც მოულოდნელად ერთ ძალიან ჩვეულებრივ ბიჭუნას დაუმეგობრდება. მის ყოველდღიურობას ჩვენი პერსონაჟი ნამდვილად აფერადებს. მერე რა თუ ორთქლის მანქანა აუფეთქდა და ამ მეგობრობას ბიჭუნას სხვა ბევრი საყვარელი სათამაშოდ შეეწირა. თავდაპირველად მშობლები ფიქრობდნენ, რომ ბავშვმა მეგობარი გამოიგონა, რათა საკუთარი ოინები მაინც არ მაცადეთ ბოლომდე, ხო? ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ასტრიდ ლინდგრენის კარლსონი. კარლსონია პერსონაჟი, რომელზეც მეკითხავს, ხო? კარგად ფიქრობთ, ეს სწორი პასუხია ნამდვილად. და შესაბამისად ანგარიში ხდება 3-2 გაიჭრა წინ 51 საჯარო სკოლა. კარგი თამაშია, დინამიურად მიმდინარეობს. ბოლო ორი სიტყვა უნდა მეთქვა, მაგრამ ვინ მაცალა, იმიტომ რომ მე მგონი ღელვის ტემპერატურაც მაღალია, ხო? ასეა, ნამდვილად და მივახლოვდით მესამე რაუნდს, რომელშიც თქვენ შეგიძლიათ ამოისუნთქოთ ცოტა ხნით და უნდა გააქტიურდეს თქვენი გულშემატკივარი. მესამე რაუნდი. სტუმარი. ბატონო პაატა, გთხოვთ. ეს არის ნაწარმოები, რომელიც უნდა გამოიცნოთ, ის ეკუთვნის ერთ ძალიან ცნობილ ქართველ მწერალს და სცენარისტს, ძალიან კარგ კაცს, რომელსაც მე ვიცნობდი, ძალიან ბევრი იცნობდა. მისი არაერთი თხზულება გახდა ამ კითხველისთვის საყვარელი, ისევე როგორც მისი ფილმები, მისი სცენარის მიხედვით იქნა გადაღებული და მას თავად აქვს განხორციელებული რამდენიმე როლი, კერძოდ 4 ფილმში. ცნობილია როგორც უცნაური ფანტაზიისა და იუმორის მქონე ავტორი. მას სიკვდილამდე ერთი წლით ადრე 2011 წელს მიანიჭეს საბას ლიტერატურული გაჩნდა უკვე ვერსია, ერთი წამი, რაღაც საინტერესოა ესე მალე თუ მიუხვდნენ პასუხს. ნაწარმოები, გთხოვთ? ჩვენი აზრით ეს არის დედო ჭეიშვილის ცისფერი მთები. ცისფერი მთები. მე როგორც ხვდები, ბატონო პაატა, ეს არ არის სწორი პასუხი. ამიტომ თქვენ უნდა გააგრძელოთ შეკითხვის წაკითხვა მხოლოდ 51 საჯარო სკოლის გულშემატკივრისთვის. საუკეთესო რომანის ნომინაციაში ხოლო მისი ნაწარმოების მიხედვით 80 წელს ეს ძალიან შეიძლება ნაგიხსნათ უფრო მეტი. დიმიტრი ბათიაშვილმა გადაიღო ფილმი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა. ეს არის ძალიან ზრდილი და განათლებული შუახნის მამაკაცის ამბავი, რომელიც საბჭოთა ცხოვრების თავისებურებას ვერ ერგება და სმას იწყებს. მას სერიოზულად არ აღიქვავენ და გაგვაწყვეტინეს ისევ. გისმენ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ფანჯიკიძის სპირალი. სპირალი? ფანჯიკიძის? კი. ვახ, რა საინტერესო.
არა სამწუხაროდ. ვერ მიუახლოვდით სამწუხაროდ სწორ ვერსიას, ხომ? რაზე იყო საუბარი? არასერიოზულ კაცს. არასერიოზული კაცი ერლო მახვლედიანი, სწორედ ამ ნაწარმოებზე იყო საუბარი, შესანიშნავ ფილმზე და მეთანხმებით ძალიან ბევრისთვის საყვარელ ფილმზე, მაგრამ ქულა ვერ ავიღეთ ამ შეკითხვას. სამწუხაროა. სამწუხაროა ნამდვილად. ცოტა მე მესმის ასაკია ესეთი რომ ჩქარობს ხანდახან ეწეღან კარლსონის არ იყოს ისეთ საბავშვო ლიტერატურაში გვარი ძალიან იშვიათად იხმარება თითქმის ყველა პერსონაჟი სახელი გვარი მამის სახელი რაღაცა ანკეტურ მონაცემებს არ იძლევიან ხოლმე ალბათ ჯობია ცოტა დარწმუნებული ვარ ყველა კითხვაზე გაქვთ პასუხი და ამიტომ მე მგონი არასერიოზული კაციც ვერსია გქონდათ ხო? აუცილებლად ეკნებოდა. ძალიან დიდი მადლობა. მოდი გავაგრძელოთ თამაში. ანგარიში არის უცვლელი 3-2, წინ არის 51 საჯარო სკოლა და გამამხნევებელი აპლოდისმენტები მინდა. ხნედ მეგობრებო, მტკიცეთ და გავაგრძელოთ საინტერესო რაუნდი გვაქვს წინ. მზად ხართ? დიახ. მეოთხე რაუნდი. ციტატა. აი არა ჩუჩუ დაასახელეთ წიგნი, რომელშიც ხდება ეს ციტატა. ჩაიყო ჯიბეში ხელი და ამოყარა რაც ეწყო. სათამაშოების ნატეხები, ნაირნაირი კენჭები და ბევრი სხვა რამ. ღმერთო ჩემო, რა საინტერესოა. აი მე არ ვიცი, პეპი. პეპი. დღეს პეპის ძალიან ვწყალობთ და ძალიან გვიყვარს აჩქარად. არასერიოზული პეპი. არ არის ეს სწორი. მაგრამ ძალიან მომწონს რომ ესე თამამად თამაშობთ. ნამდვილად, ამიტომ ყურადღებით იყავით, ვაგრძელებ შეკითხვის წაკითხვას თქვენთვის. შეგიძლიათ ბოლომდე მოусმინოთ. მაგრამ ამით ვერ იყიდდა სრულ თავისუფლებას 9 საათითაც კი. ისევ ჯიბეში ჩაიყარა მთელი თავისი სიმდიდრე და თავი დაანება ამ ხანაკების მოსყიდვაზე ფიქრს. ამ წუხილისა და რა გავაკეთო? გეუბნებით, გაქვთ დრო, შეგიძლიათ მოისმინოთ შეკითხვა ბოლომდე. არა, გისმენთ. ტომ სოიერის თავგადასავალი. ტომ სოიერის თავგადასავალი. თამამა, ეს ორი პასუხია, თამამა გაუგარეთ, ტაკი. და ანგარიში ხდება 5-3. ტომ სოიერს მოაქვს დამატებითი 3 ქულა, ბრავო. აპლოდისმენტები. აბა 51 საჯარო სკოლას როგორ ვამხნევეთ აპლოდისმენტებით? ესეც კარგია. 5-3, ორქულიანი უპირატესობა ძალიან ბევრს არ ნიშნავს. ეს ყველაფერი ყურადღებით უნდა იყოს ორივე გუნდი. ქულა-ქულაში მიმდინარეობს თამაში ბატონო პაატა, როგორც იტყვიან გარდამავალი უპირატესობა. რამე რჩევას ხო არ მისცემდით გუნდებს? იგივე რჩევას, რომ ალბათ ჯობია რომ მოусმინოთ უფრო კარგად, იმიტომ რომ უფრო ყურადღებით. უფრო ყურადღებით ხო უბრალოდ საკუთარ თავს რაღაც ცოტა მეტი ის მივცეთ საშუალება რომ რაღაც არ გამოგვიპაროს. ნამდვილად. ძალიან დასანანია მე მესმის თქვენი რომ ტომ სოიერი დარწმუნებული ვარ ყველა მზეპირად იცით რომ ამის გამო რო ქულას კარგავთ. თუმცა თქვენ გილოცავთ რა თქმა უნდა. კარგით, გავითვალისწინოთ რჩევა და გავაგრძელოთ. მზად ხართ? მეხუთე რაუნდი. ავტორი. ავტორი, რომლის სახელიც უნდა მითხრათ, ნამდვილად განებივრებული იყო ყველაზე პრესტიჟული პრემიებით. ნობელის პრემიის გარდა მან 2-ჯერ მიიღო პულიცერიც. მწერალმა თავისი ცხოვრების დიდი ნაწილი მისისიპის შტატში გაატარა და მისი შთაგონების არ ვიცი, რამე ნიძლავი დადეთ, რომ მეორე წინადადებაზე უნდა დაგეჭირათ აუცილებლად ღილაკისთვის. ცოტნე გისმენ, უნდა მიპასუხო. ფოლკნერი მგონია. ფოლკნერი და რატომ? ბევრი არაფერი. იმიტომ რომ მისისიპიში დაიბადა და იქვე იყო მისი შთაგონების გამოგონილი ოლქი, თუნდაც ჯეკმა. ამხელა ამერიკულ ლიტერატურაში ნუ თუ მეტი არავინ და ნობელიანტი ეგ და სხვაზე ვეჭობდით, მაგრამ მაინც ძალიან სწრაფად თამაშობენ და ხან უმართლებთ ფაქტია ეს ორი პასუხია. ფოლკნერი სწორი პასუხია ნამდვილად. ამჯერად გაგიმართლათ, ამჯერად ფორტუნა თქვენ მხარეს იყო და შესაბამისად ანგარიში გახდა 8-3 აპლოდისმენტები. რისკს, როცა ის გამართლებულია,
მაგრამ ყურადღებით იყავით და ცოტა ფრთხილად ითამაშეთ, აუცილებლად არა, როცა ფოლკნერი უკეთესად იციან ამ მასაკში ვიდრე კარლსონი. კარლსონი. კი, აშკარად ასეა. ყურადღებით 51 საჯარო სკოლას მიმართავ განსაკუთრებით. ნუ დაღონდებით, პირიქით, საბრძოლო განწყობა დაიბრუნეთ. ხო ხართ საბრძოლო განწყობაზე? აპლოდისმენტებით დავახმაროთ ამ ამბავს. აი ასე. იცოდეთ, რომ ორი შეკითხვაა წინ. ყურადღებით. მე-6 რაუნდი. მაყურებელი. შეკითხვის ავტორია მარიამ სებუა, 17 წლის მოსწავლე თბილისიდან. წიგნი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, მე-19 საუკუნეში დაიწერა. თავის დროზე ბესტსელერი იყო და არც ახლა კარგავს პოპულარობას. მისი ავტორი ძალიან ცნობილი ამერიკელი მწერალია. ნაწარმოები თავდაპირველად მცირე მოთხრობის სახით. მერი, რაღაცა გაგინათ და თვალები. კი, მე-19 საუკუნე ამერიკელი მწერალი მოთხრობის სახით იბეჭდებოდა თავიდან ახსენეთ და ვფიქრობ, რომ ეს არის ბიძია თომას ქოხი. ბიძია თომას ქოხი? კი. სწორი. ანადა როგორ ველოდი? შენ პასუხს და ანგარიშის დაძაბვას. და ასეც მოხდა ეს ორი პასუხია. ხოჭა. ესე იგი ამხელა ისტორია იცოდი ბიძია თომას ქოხის შესახებ, რომ მოთხრობის სახით იყო თავიდან მერე და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, ამან შენ დამატებითი 3 ქულა მოგიტანა, შენ გუნდს და ანგარიში ხდება 8-6. ბოლო კითხვის წინ დაიძაბა მდგომარეობა. ბოლო კითხვა გვაქვს დარჩენილი 3 ქულა მაქსიმუმი. შეიძლება წინ გაიჭრას ხობი, შეიძლება 51. საინტერესოა. მზად ხართ? მე-7 რაუნდი. სხვადასხვა. ადგილი, რომელიც უნდა გამოიცნოთ, სახელგანთქმული გახდა თავისი კრიმინალური ისტორიებითა და დამნაშავეებთან მებრძოლი გმირით. ყველაფერი კი ერთი მდიდარი და გავლენიანი კაცის მკვლელობით დაიწყო. ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კომპანიის მფლობელი თავის მეუღლესთან და პატარა შვილთან ერთად თეატრიდან გამოვიდა. ამ დროს თავს ძარცველი დაესხა და ცოლქმარი ბავშვის თვალწინ მოკლა. სწორედ ეს გახდა მომავალი გმირისთვის ბიძგი, რის გამოც მამის კომპანიის ერთ რესურსს დაასწრო, როგორც ხედავდი. პასუხი უნდა მითხრათ, გარჩევა აღარ ანუ ადგილი, ხო? ადგილი. ბეტმენის სასახლე გონია. არა, ბეტმენი ინდუსტრია ქალაქი. არა, არის. გოთემი არის ქალაქი. არა, ვერ გავიგე. ქალაქი გოთემი. ადგილი გოთემი. გოთემი. და არა ბეტმენის სასახლე. გოთემი. Cars Wayne Enterprise. არა, გოთემი. საბოლოო პასუხი. გოთემი. ეხა ის ფანარი რომ მქონდეს მივანათებდით სას და გამოჩნდებოდა ბეტმენის სასახლე. გოთემზე იყო საუბარი, ამბულად. გოთემი. ინაღამაცდით პასუხს, მაგრამ ოჩაღრომ გამოავლინეთ ყურადღება ბოლო წამს და გოთემმა თქვენ დამატებითი 3 ქულა მოგიტანა, შესაბამისად ანგარიში ხდება 11-6. ხუთი ქულა უკვე კარგი უპირატესობაა, მაგრამ 5 ქულაზე მეტიც შემოტრიალებულა ბლიცში, ხო გვახსოვს ესეთი შემთხვევები. კარგით. ბლიც ტურია წინ, 11-6-ია ანგარიში. პირველი თქვენ გეკითხებით ხობის მეორე საჯარო სკოლას. ვინ ითამაშებს ბლიცს? ცოტნე. კარგი. ცოტნე და ვაკურდა ხოლმე მაშინ. ვინ ითამაშებს ბლიცს 51 სკოლიდან? მერი. კარგი. რუსა თორნიკე გადაინაცვლეთ უკან. ძალიან ძიმე მომენტს მივადექით. ბლიც ტურს. 1 წუთი დაძაბულობა. მეც რაღაც სწრაფად ვუკითხავ შეკითხვებს აშილად. არ ვიცი, ესეთი სტრესი და დაძაბულობა როგორმე შეიძლება რომ მოიხსნან? არა, უნდა მოიხსნან, კი მეგონი შეგიძლიათ, იმიტომ რომ ეს მაინც თამაშია და ეს არ ნიშნავს რომ ამით რაღაც თქვენს ინტელექტს და თქვენ ცოდნას რაიმე ჭრილი ადგება, ამიტომ ნუ ნერვიულობთ განსაკუთრებით
ვინც შედარებით აგებს ამ შეხვედრას. ნამდვილად. წარმატებას გისურვებთ ორივე მხარეს. მეც წარმატებას გისურვებთ და აღნიშნავ რომ პირველი ცოტნე შენთან უნდა ვითამაშო, როგორც წინ მყოფთ. დავიწყოთ ბლიცი ცოტნესთან. დავიწყოთ. რომელი არსებების სახლში სინავს ფიფქიას? ჯუჯების. სწორია, ვინ დაამარცხა ნაცარქექია? დევი. სწორია, ვინ არის გარგანტუა პანტაგრუელისთვის? შემდეგი. მამა. ალბერ კამიუს რომანში რა დაავადება მიფეთქა? შავჭირი. სწორია, 2016 წლის ნობელიანტი მუსიკოსი ლიტერატურის. ბობ დილანი. სწორია, ვისი ფრაზაა გასტეხს ქვასაცა მაგარსა გრდემლი ტყვიისალ ბილისა? დროს შუთართოლის. სწორია, ჰერმან ჰესეს რომანში ნარცისის მეგობარია? აპოლეუს. გოლდმუნდი, რომელ ცხოველზე ატარებს ცდას ჰერბერტ უელსის უჩინარი კაცი? თაგვზე? კატაზე, ვინ შეუყვარდა ალის? ნინო. სწორია, რა ცხოველია როსინანტი? ცხენი. სწორია, რომელ ინსტრუმენტზე უკრავს შერლოკი? ვიოლინო. სწორია, რის მოლოდინში დგას კედელთან აურელიანო ბუენდია? დახვრეტის. სწორია, ვინ ამბობს სიკვდილის წინ ძაღლი იყოს თქვენი კუდრისა და? ზიადაური. სწორია, რას ემშვიდობება ჰემინგუეი ცნობილი? იარაღს. სწორია, ილიადას გარდა კიდევ რა დაწერა ჰომეროსმა? ოდისეა. სწორია, ვის ეკუთვნის მგოსანი ბიდლის ზღაპრები? შემდეგი. როულინგს, რომელ ქალაქში დაწერა ტოლსტოიმ პირველი მოთხრობა? მოსკოვი. თბილისი. დრო ამოიწურა და შენ დააგროვე 12 სწორი პასუხი. ბრავო! 12 სწორი პასუხი შესანიშნავი შედეგია. ნამდვილად გილოცავ. გაურთულე საქმე მერის. მერი. დავიწყოთ ბლიცი მერისთან. დავიწყოთ. ვისი კოცნა გამოაღვიძებს ფიფქიას? პრინცის. სწორია, ვის წართმევს სახლს ნაცარქექია? შემდეგი. დევს, ვინ არის პანტაგრუელი გარგანტუასთვის? მეგობარი. შვილი, ორანში რომელი ცხოველების გამოჩენას მოყვა შავიჭირი? თაგვების. ვირთხების, მუსიკით ცნობილი ავსტრალიელი მწერალი? შემდეგი. ნიკ კეივი, ვისი ფრაზაა გველსახველით ამოიყვანს ენადგილად მოუბანი? სულხან საპარკული. შოთა რუსთაველი, სადაო მეგობრდება ნარცისი გოლდმუნს? შემდეგი. მონასტერში, რა მოუვა კატას უჩინარი კაცის ექსპერიმენტის შედეგად? შემდეგი. გაუჩინარდება, ვინ შეუყვარდა ჰამლეტს? ოფელია. სწორია, რა ცხოველია ნარნიის ქრონიკებში ასლანი? გელი. შემდეგი. ლომი, რა მეთოდს იყენებს შერლოკი გამოძიებისას? შემდეგი. დედუქციის, რომელ წიგნში ხვდებით აურელიანო ბუენდიას? მარტობის ასწელი. სწორია, ვინ ამბობს დღეს თუმარია იჩემით უნდა ემართოს სისხლისა? ზუიატ. ჯოყოლა, ჰემინგუეის ფიესტა, ანუ შემდეგი. და აღმოხტების მზე, რომელი ნაწარმოების მთავარი გმირია ოდისევსი? ოდისეა. სწორია. დრო ამოიწურა და მერიმ დააგროვა 4 სწორი პასუხი და გთხოვთ რომ აპლოდისმენტებით დავამხნევოთ. ძალიან რთულ მდგომარეობაში უწევდა თამაში დამეთანხმებით, ხოლო მოთამაშეები დაუბრუნდით ადგილებს საბოლოო ანგარიშის გამოსაცხადებლად. საბოლოო ანგარიში კი გახლავთ 23-10. მოიგო ხობის მეორე საჯარო სკოლამ და გადავიდა მერვე ფინალში. მივულოცოთ. უფრო მხურვალი აპლოდისმენტებსაც იმსახურებენ, მე მგონი. კარგია. მოდი ეხლა აი ეს მე. ეხლა როგორ შეგპირდით, საჩუქრებს დაგირიგებთ გასამხნევებლად. ნახოთ რა გვაქვს აქ. რა გვაქვს და გვაქვს. მილორად პავიჩი უკანასკნელი სიყვარული კონსტანტინოპოლში, ჩვენიერი რომანი, ასევე ჩვენი ლოგოთი, ძალიან ლამაზი ბლოკნოტი და კიდევ 2 ნივთი უნდა იყოს აქ, აი ეს ჩვენი სტიკერი და კალამი წიგნების და რო აწერია. ეს 4-ვე ნივთი, რა თქმა უნდა, ჩვენს ჩანთასთან ერთად შეცოტნე და თქვენ თითოეულ თქვენგანს და რისი თქმა შემიძლია საბოლოოდ, შესანიშნავი თამაში გამოვიდა, გილოცავთ. ბატონო პაატა, რას ფიქრობთ, როგორი თამაში იყო? მე ვთვლი რომ აქ დღეს მოგებული, წაგებული არავინ არ არის, ყველა მოგებულია, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანები, ლამაზები და მთელი ცხოვრება წინ გაქვთ ერთადერთი თუნებას მომცეთ, იმიტომ კი არა თქვენ ამას არ აკეთებთ, უბრალოდ გიყურებდით და ვფიქრობდით რომ რა კარგია რომ კითხულობთ და მინდა რომ დაგიდასტუროთ რომ ეს მართლა ძალიან კარგია და იკითხეთ რაც შეიძლება ბევრი, იმიტომ რომ როდესაც უფრო დიდები იქნებით ამისი დრო და ენერგია უფრო და უფრო ნაკლები გექნებათ. ძალიან დიდი მადლობა.
ყველაზე სწორი და მნიშვნელოვანი რჩევისთვის, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ გადაცემაში. მე კი საბოლოოდ უნდა გამოვაცხადო, რომ მერვედ ფინალში გადავიდა და ასპარეზობა მთავარი პრიზის მოსაპოვებლად გააგრძელა ხობის მეორე საჯარო სკოლამ. გილოცავთ, კიდევ ერთხელ გილოცავთ. მაგრამ ასევე მინდა რომ ძალიან მხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ შოუდან თბილისის 51 საჯარო სკოლა. ძალიან კარგი თამაშისთვის, რომელიც აჩვენეს მე-19-16 ფინალში. ასე დაამგვარად, ჩვენი თამაში დასრულდა. მე ისღა დამრჩენია რომ დაგემშვიდობოთ და გითხრათ რომ ჩვენს შემდეგ თამაში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ზესტაფონის მეორე საჯარო სკოლა და თბილისის 99 საჯარო სკოლა. დარწმუნებული ვარ, საინტერესო თამაში იქნება დაძაბული, ამიტომ უყურეთ წიგნების თაროს, უგულშემატკივრეთ გუნდებს და იყავით აზარტული, ყველაზე აზარტული ლიტერატურულ შოუსთან ერთად. გემშვიდობებით! კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. Where astros mas saulichkuas